გუშინ დღის განმავლობაში შეხვედრები შედგა კონგრესში ორივე პალატაში, ძირითადად საგარეო ურთიერთობებზე და სავაჭრო ურთიერთობებზე მომუშავე კონგრესმენებთან და სენატორებთან. საგარეო ურთიერთობების ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავების პერსპექტივებზე, მათ შორის სამხედრო თანამშრომლობის სფეროში. Და ძალიან მისასალმებელია, რომ ჩვენი პარტნიორები აპირებენ კიდევ უფრო გააუმჯობესონ ჩვენთან ურთიერთობა ინტენსივობის თვალსაზრისითაც და მოცულობის თვალსაზრისითაც. რაც შეეხება სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების საკითხებზე, ჩვენ საუბრობთ იმის შესაძლებლობაზე, რომ დაიწყოს სერიოზული მოლაპარაკებები თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობების თაობაზე შეთანხმების შესახებ. ეს არ არის მარტივი საკითხი, მაგრამ ვინაიდან ჩვენ ევროკავშირის მიმართულებით გვაქვს სერიოზული პროგრესი და ველოდებით მალე ხელშეკრულების ხელმოწერას, ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატებისაც მნიშვნელოვანია, ქვეყანაში იქნება მოგვარებული. ამ საკითხს ძალიან გაგებით ხვდებიან ჩვენი კოლეგები, მეგობრები და მინდა გითხრათ, რომ კონგრესში და სენატშიც რეალ გაოცებულნი დარჩნენ, რომ დღეისთვის ამერიკის შეერთებული შტატების კერძო ბიზნესი დღემდე მაინც და მაინც არ იყო წარმოდგენილი ქართულ ბაზარზე. McDonald's-ის გარდა ალბათ გაგიჭირდებათ რაიმე ამერიკული ბრენდის დასახელება, რომელიც საქართველოში თვალსაჩინო ჩანს. ხო, ამას შესაძლოა ხელსუშლი და კანონის უზენაესობის პრობლემები, რომელიც ქვეყანაში იყო, ასევე არასტაბილურობის თემა, ომის შემდგომი პერიოდი, მაგრამ სოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არანაკლები სირთულეებია ხოლმე სტაბილურობის თვალსაზრისით, მაგრამ ამერიკული ბიზნესი იქ გზას იკვალავს. ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი თემა საუბრის არის ის, რომ გავაუმჯობესოთ ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობები, რათა საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ საკუთარ თავზე იგრძნოს ამ სტრატეგიული პარტნიორობის კონკრეტული შედეგები. იმიტომ რომ ჩვენმა მოქალაქეებმა კარგად იციან შეერთებული შტატების მხარდაჭერის ფასი, თანადგომის ფასი ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის დასაცავად სხვა საკითხებში, მაგრამ კარგი იქნება თუ ეკონომიკური თემებითაც, სავაჭრო თემებითაც ჩვენი მოქალაქეები იგრძნობენ პირად რაღაც გარკვეულ სარგებელს, მეტი სამუშაო ადგილების შექმნის გამო, მეტი ბიზნეს შესაძლებლობების გამო. თქვენ კონგრესის უკაცრავთ, კონგრესის ბიბლიოთეკაში უკაცრავთ შეხვედრა, კონკრეტულად რა საკითხებზე? კონგრესის ბიბლიოთეკა მოგეხსენებათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი დაწესებულება ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკურ ცხოვრებაში. უშენ ჩვენ ქონდა საუბარი ბიბლიოთეკის დირექტორთან, მის მოადგილეებთან. მაგალითად ჩვენ ვითხრეს, რომ კონგრესის ბიბლიოთეკაში 700 მკვლევარი მუშაობს იმისათვის, რომ კონგრესის წევრებს, სენატორებს კონდეთ მაღალკვალიფიციური კვლევები ყველა იმ საკითხზე, რაზეც ისინი გადაწყვეტილებას იღებენ. ძალიან გვინდა, რომ მსგავსი რესურსების თავმოყრა მოახერხოთ საქართველოშიც. საქართველოს პარლამენტს აქვს კვლევით დეპარტამენტი ერთი მხრივ, მეორე მხრივ არის საჯარო ბიბლიოთეკა, მაგრამ არც ერთი და არც მეორე ამ წუთისთვის არ არის იმ დონეზე, რომ თავისი ამოცანები შეასრულოს. ჩვენ შევთანხმდით, რომ ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი საქართველოდან ჩამოვა მალე დელეგაციასთან ერთად, იმიტომ რომ კონგრესის ბიბლიოთეკა მზად არის გაგვიზიაროს გამოცდილება, ტექნოლოგიები და ელექტრონიზაციის პროცესში საარქივო მასალების ხარი ხარდაჭერა აღმოუჩინოს ჩვენს ბიბლიოთეკას. ძალიან საინტერესო და სერიოზულ მიმართულებებზე შევთანხმდით. იმიტომ რომ დღეისთვის ბიბლიოთეკა, ეს ამნაირად წარმოვიდგინოთ წიგნების ერთობლიობად, ეს არის სერიოზული კულტურულ-პოლიტიკური ცენტრი და ჩვენი მეგობრების ხარდაჭერა პრაქტიკულად გარანტირებული გვაქვს ამ სფეროში. უნდა საქართველოს პარლამენტი მომოკვირას ამზადებს აკონსულტაციებს შეიძლება კენჯის ქრისტეს გააგრძელებ თუ არა უმცირესობასთან მოლაპარაკებას, თუ უკვე შეიძლება იყოს რომ დამთავრებულია მოლაპარაკებები და შეეცდება უმრავლესობა ხმათა საჭირო რაოდენობა იყოს სამსხლებებს გასატანად. სამწუხაროდ უმცირესობამ მოლაპარაკების შედეგებზე თავად თქვა უარი დაახლოებით ერთი თვის წინ. მას შემდეგ განვითარებული მოვლენებიდან სრულიად ცალსახაა, რომ ერთადერთი გზაღაა დარჩენილი ამ გზაზეა დამდგარი კოალიცია ქართული ოცნება, ესაა დეკემბერში ჩვენს მიერ ინიცირებული კონსტიტუციური ცვლილებებისთვის კენჭის ხრა. სამწუხაროდ 19-20 თებერვალს საბოლოო პასუხი უმცირესობის იყო უარი მიღწეულ შეთანხმებაზე, რაც ითვალისწინებდა გაცილებით მეტ საკითხებზე კონსტიტუციურ ცვლილებებს. დღეს ამ მოდელზე დაბრუნება უბრალოდ შეუძლებელია პოლიტიკურად, იმიტომ რომ ეს ნიშნავს მინიმუმ 2 თვით პროცესის გადადებას,
მოგხსენება ჩვენს მიერ ინიცირებულ პროექტს ჭირდება მხოლოდ კენჭის ხრაღა, იმიტომ რომ ეს განხილულია, გავლილია ყველა ეტაპი, ხოლო რაიმე ახლის ინიცირების შემთხვევაში, ჩვენ მას უკეთეს შემთხვევაში მაისის ბოლოს თუ უყრით კენჭს. შექმნილი პოლიტიკური დინამიკა განახობს, რომ პირველ რიგში კენჭი უნდა უყაროს ჩვენს მიერ ინიცირებულ ცვლილებებს, ხოლო თუ ამ ცვლილებების მიღების ფონზე ან მის პარალელურად რაიმე საკითხები დაისმება უმცირესობის მხრიდან, უმრავლესობის მხრიდან, სადაც ჩვენ მზადდება გავაგრძელოთ იმ სხვა თემებზე კონსულტაციები, ვინაიდან კონსტიტუციას ძალიან ბევრი რამ ჭირდება კიდევ და თუ იქნება საინტერესო მოსაზრებები, რა თქმა უნდა, ჩვენ იმასაც განვიხილავთ. მაგრამ არა იმ კონტექსტში, რომ აი ამ კონკრეტულ საკითხზე კენჭის ხრა გადაიდოს. და რა შეეხება ვენცის კომისიის დასკვნას, მაგრამ ადრეს ფინანსის კომისიის დასკვნა ამნისტიასთან დაკავშირებით არის ჩემი აზრით ობიექტური. ვენეციის კომისია ამბობს, რომ ახალ ხელისუფლებას სხვა გზა ჰქონდა გარდა იმისა, რომ რამე მოიფიქრებინა პოლიტიკური პარტნიორებთან დაკავშირებით. ამასობაში საკანონმდებლო ბაზა არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ საერთაშორისო დონეზე ჯერ კიდევ არ არის შექმნილი მსგავსი სიტუაციებისთვის. ბათალია ევროპის საბჭომ მიიღო რეზოლუცია და მოუწოდა წევრ სახელმწიფოებს, რომ პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული პირები არ გააჩერონ საპატიმრო ადგილებში, გაათავისუფლონ, მაგრამ რა მექანიზმებით ეს უცნობია. ამიტომ ჩვენ ავირჩიეთ ის გზა, რომელიც ყველაზე უფრო შესაძლებელი და ადეკვატური იყო, თუმცა თავიდან ვეთქვით, რომ ის არ იყო უხინჯო გზა პროცედურულად, რითიც პოლიტპატიმრებმა თავისუფლება მიიღეს. შესაბამისად, ჩვენ ვიყავით ასეთი არჩევანის წინაშე, უბრალოდ ამ თემაზე მოხდა ასეთი რამ. ჩემი ღრმა წმენით, წინა ხელისუფლებამ კანონის უხეში დარღვევით ციხეებში გამოამწყვდია ხალხი. ჩვენ ახალმა ხელისუფლებამ გარკვეული პროცედურული საკითხების არცთუნთლად მაღალ ხარისხოვანი გადაწყვეტილებით თავისუფლება მივეცით უკანონო დაპატიმრებულ ადამიანებს. ასე რომ ჩვენ შეგნებული გქონდა ის ტვირთი, რაც ვიკისრეთ ამ გადაწყვეტილებით.